გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და აბა დავიწყოთ. ავიწყოთ ჩვენთვის ყველაზე საუკეთესო სენდვიჩი, ამიტომ აუცილებლად უნდა შევარჩიოთ ის, რაც ყველაზე ძალიან გვიყვარს და აბა თითო დატრიალებიდან, როგორც ყოველთვის, თითო რამ დავტოვოთ და დავიტოვოთ რა? თეთრი პური დავიტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. პომიდორით გემრიელია, ამიტომ პომიდორი დავიტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. რა თქმა უნდა, 1000 ლაიქის მერე იქნება მეორე ნაწილი, ასე რომ აუცილებლად უნდა დაალაიქო, რომ ერთად ნახოთ მეორე ნაწილში რა იქნება. ყველი დაჭრილი სლაისებად, ყველას ძალიან უყვარს ბუტერბროდებში, ამიტომ დავტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. თიუნა იყოს, თევზიც უხდება ხოლმე, ამიტომ დავტოვოთ და დავატრიალოთ სოუსი, იქნება hot sauce, ცხარე სოუსი. ასე რომ ბევრი ლაიქები და კომენტარები, ძალიან გემრიელი ბუტერბროდი გამოგვივიდა მე მგონი. აბა თქვენ იცით, 1000 ლაიქის მერე შევხვდებით მეორე ნაწილში დროებით.